მოგზაურობა, დასვენება, განტვირთვა და მუსიკალური თერაპია, ეს ყველაფერი ერთად სამუშაო გრაფიკით გადაღლილი ადამიანებისათვის და არა მარტო მათთვის, ვეცხიშვილის ლიტ კაფეში გამართულ კარაოკე პარტიზე შეიძლება შეიქმნო. I'm too sexy for my shirt, too sexy for my shirt, so sexy it hurts. And I'm too sexy for Milan, too sexy for Milan, New York and Japan. განსხვავებულია ეს გარემო, სხვათა შორის პირველად არის რომ სიმღერასთან ერთად ცეკვის კარაოკეც არის ჩვენთან და შეუძლია 3 წუთის განმავლობაში ერთმა ადამიანმა განსხვავებად იგრძნოს აქ თავი და ყველა ერთმანეთს მხარს უჭერს. აქ არ არის ის, რომ მაინდა-მაინც პროფესიონალურ დონეზე უნდა იმღერო. მთავარია მიიღოთ მუსიკალური თერაპია. თავისუფლება არის, სულის თავისუფლება უპირველეს ყოვლისა და ჩვენ აბსოლუტურად ვაძლევთ საშუალებას აქ მოსულ ადამიანებს, არა მარტო ახალგაზრდებს, ძველგაზრდებსაც, რომ მათ მისცენ და დაიკმაყოფილონ მათი სულიერი მოთხოვნილება. თავისუფალი გარემო და თავისუფალი მუსიკა ნამდვილად ხსნის ყველანაირ კომპლექსებს. რა, ნუ სასწავლო გზამდან კომპლექსებიც გეყრება რაღაც. კომპლექსებში აბა რას გულისხმობ, ეგ მითხარი? ნუ რა ვიცი, აბა ჩვეულებრივ მყერი ხარ, რა და ძალიან ისეთ არ არის რაღაცა. Love this party. Why? Because everyone is very warm and nice and everyone is dancing and singing and having a good time. I love it. Yes, is it a private party or is it, I don't know this place. This is our first time and so we just got here. Thank you. I love it. Too sexy for my, too sexy. ზოგიერთები ალბათ ალკოჰოლის ან პარტიული ნარკოტიკის ზეგავლენით აქაც ვერ ივიწყებდნენ სახელმწიფო პოლიტიკას. ჩვენი ხელისუფლების დამსახურებაა, რომ დღეს ჩვენ აქ ვართ. აბა რა დამსახურება ეგეც? UNM, ანუ United Movement ვარ იყოს. UN ნიშნავს მე და შენ. რა გავაკეთე? რას ამბობ? United National Movement, რას ნიშნავს, არ იცი? გაერთიანებული ნაციონალური მოძრაობა. დღეს ეს რო არ იყოს, ჩვენ აქ არ ვიქნებოდით, დამიჯერეთ. ანუ ყველაფერი გავაკეთოთ პოლიტიკა? რა თქმა უნდა, პოლიტიკა ის რომ მე შენ გელაპარაკე, პოლიტიკა ის რომ ჩვენ აქ ვართ. ყოველ ხუთშაბათსა და კვირას ვეცხიშვილის ლიტ კაფე გართობისა და სიმღერის მოყვარულებისათვის 9 საათიდან იწყებს გააქტიურებას.